საღამოშვიდობისა ძვირფასა ტელემაყურებლებო. მინდა თავიდანვე, როგორც ყველა გადაცემაში, დღესაც გამცნოთ, რომ დღეს ალბათ ერთ-ერთი ისტორიული გადაცემაა ჩვენს ტელეკომპანია დროში. პირველად ამ გადაცემების, ესე იგი, ისტორიის მანძილზე ჩვენი დუეტი, ასე ვთქვათ, მე და ჩემი დავითის დუეტი, უკვე აღარ არის დუეტი და ჩვენ სამი წავდგებით თქვენს წინაშე. მე მინდა წარმოგიდგინოთ ქართველი ხელოვანი და საზოგადო მოღვაწე ბატონი ნიკო ნადირაშვილი. მივესალმებით ბატონ ნიკოს. ქართულ მიწაზე 20 წლის მონატრებულ მიწაზე. ბატონი ნიკო, როგორც თქვენთვის ცნობილია ძვირფასო ტელემაყურებლებო, ცნობილი ავადსახსენებელი მოვლენების პერიოდიდან აღარ იყო საქართველოში დატოვნა საქართველოში და ის იმყოფებოდა ემიგრაციაში. ის აღარ არის ჩვენთან დღეს ემიგრანტის სტატუსით, არამედ როგორც საქართველოს სრულყოფილი მოქალაქე გახლავთ, ჩამოვზარდა გუშინ საქართველოში და ჩვენთვის რამდენად სასიხარულოა, პირადად ჩემთვის, ჩემი დავითისთვის, მაგრამ ბატონ ნიკოს მე ტერმინ ჩემს ვერ მიუსადაგებ, ბატონ ნიკო იქნება რაღაც პერიოდი მაინც ალბათ და ჩვენს ტელევიზიაში ინება და მომბრძანდა. აი რა საფუძვლები ქონდა ამას ყველაფერს, ან რა იქნება მომავალში, აქედან გამომდინარე მისი მოღვაწეობიდან და ხვალინდელი კონცერტიდან, რაც ხშირად ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ერთი კვირა თითქმის დაანონსებულია ჩვენ ტელევიზიაში, უკვე თქვენ თვითონ იხილავთ და მოისმენთ მის ბაგეთაგან დღეს და აგრეთვე როცა მომბრძანდებით ხვალ თავისუფლების მოედანზე 6 საათიდან უკვე უშუალოდ არა ტელევიზიის საშუალებით, არამედ უშუალოდ მისი ხილვით კონცერტის დროს. ბატონ ნიკოს ხელოვნების წარმოდგენის დროს. მე შემიძლია ბევრი ვილაპარაკო ამ შესავალ სიტყვაში, მაგრამ აღარ გავაგრძელებ ჩემს საუბარს და სიტყვას ბატონ დავითს გადავცემ, სანამ ბატონ ნიკო წარდგება თქვენს წინაშე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონ ნიკო, ბატონ დავით, რას დაგვიმატებდით? შვიდობა პატივცემულო ტელემაყურებლებო, საყვარელო დანო და ძმანო, შვიდობა და გამარჯვება ჩვენო საყვარელო ბატონო ნიკო. მადლობ უფალ ღმერთს, რომ მინება კიდევ ერთი ძირძველი ნამდვილი ხელოვანის და ქართველის დაბრუნება ჩვენს მიწა-წყალზე, რითაც კიდევ ერთხელ ასრულდა ჩვენი უწმიდესის კურთხევა, ლოცვა კურთხევა, რომ ყოველი ქართველი დაუბრუნდეს საქართველოს, სამშობლოს, მაგრამ ეს არ არის ჩემი პირადი აზრით ჩვეულებრივი დაბრუნება, როგორც მე დავფიქრდი და მივხვდი თქვენთან საუბრების შედეგად და გავეცანი სხვადასხვა მასალებს. ამას თქვენ თვითონ წარადგენთ თანათან ქართველი მაყურებლის და ერის წინაშე თქვენს აზრებს იტყვით, მაგრამ მე მინდა სიხარული გამოვთქვა იმისა, რომ ამაში ჩანს უკვე რაღაცა ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ჩემთვის პირადად, რადგან და რატომ ამას ალბათ თქვენი სიტყვები უფრო კარგად დაუხსნის მაყურებელს, თუმცა თავიდან დავიწყოთ უბრალოდ. რომ როგორია თქვენი განწყობილება, რა მიზნები გამოძრავებთ, როგორ შეხვდით საქართველოს ამდენი წლის განშორების შემდგომ, თქვენი ოჯახთან განშორება, მეგობრებთან განშორება, ჩვენ ნახეთ კადრები, როგორ დაგილოცეს გზა ამერიკელმა ემიგრანტებმა, ქართველებმა უბრალოდ ამერიკაში და როგორ გულიანად გამოგაცილეს და ერთადერთი რაზეც გული წყდებოდათ ის იყო, რომ თქვენ მათ სტოვებდით. მაგრამ სამაგიეროდ მე ვფიქრობ, ქართველი ერი შეგიძენთ როგორც ძალიან დიდ ხელოვანს და დიდ მოღვაწეს და ესე ვთქვათ, ღმერთმა ინებოს, რომ ის მოლოდინი, რაც ყოველთვის ქართველ ერს გააჩნდა ხოლმე, მაგრამ უწუდებოდა პიროვნებებში, თქვენ ყოფილიყავით ის მერცხალი, გაზაფხულის მომასწავლებელი და ქართველი ერის სიკეთის მომტანი, რომელიც ნამდვილ ვაჟკაცურ, მართლმადიდებლურ, ქრისტიანულ, მამაშვილურ სიტყვას ეტყვის ჩვენს ერს. ბატონო ნიკო, გთხოვთ, გაგვიზიაროთ თქვენი შთაბეჭდილებები, რაც ამერიკაში გაატარეთ და რაც საქართველოში დაბრუნდით.
ამის შესახებ. უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით. დიდი სიყვარულით, დიდი პატივისცემით და სარგებლობს შემთხვევით, ვიდრე ჩემს მონატრებულ უსაყვარლეს ქართველ ხალხს, საქართველოს მოსახლეობას მივესალმებოდე, უღრმესი მადლობა მინდა გადავუხადო თქვენს ტელეკომპანიას იმ გაწეული დიდი პროპაგანდისათვის ჩვენი კონცერტს გულისხმობ მე, საიუბილეო კონცერტს, რომელსაც იქ ამერიკაში ხშირად უყურებდით ხოლმე და თქვენ ტელევიზიით გადიოდა ეთერში. დიდი მადლობა, განსაკუთრებული მადლობა, რადგან ის დიდი ხნის წინ გადაღებული ფირი იყო, გამოვაგზავნეთ საქართველოში და რატომღაც სხვა ტელევიზიებმა არ იკადრეს თუ არ მოისურვეს, არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ თქვენ ტელევიზიის გარდა არავის არ გაუშუქებია და არავის არ მიუცია საშუალება საზოგადოებას რომ ენახა ეს ჩვენი საიუბილეო კონცერტი. ეს რაც შეეხება ჩვენს კონცერტს. ეხლა კი მინდა დიდი სიყვარულით მივესალმო მართლა სულით და გულით. აი მონატრებულ ჩემს საქართველოს მოსახლეობას ჩემთვის ძნელია ეხლა გადმოგცეთ ის გრძნობები და ის შინაგანი განცდები, რომელიც ეხლა ამ წუთში მაქვს მე. იმიტომ 20 წელი მოგეხსენებათ ეს არ არის ცოტა დრო. მაგრამ იცოდეთ რომ სამშობლოს გარეშე მე ამერიკაში არ მიცხოვრნია. ყოველი წამი, ყოველი დღე, ყოველი წელი იყო გატარებული საქართველოზე ფიქრებში და თქვენ სიყვარულში. მაგრამ დადგა დრო, როდესაც გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა ის, გადამედგა ის ნაბიჯი, რის გულისთვისაც მე დღეს საქართველოში ჩამოვედი. მართალია ჩემი ოჯახის წევრები ჯერჯერობით იქ არიან, მაგრამ ღვთისნებით ისინიც დაბრუნდებიან აუცილებლად, დავაბრუნებთ და იცით რომ დედაც იქ გვყავს დაკრძალული და დედა ჩემსაც აუცილებლად გადმოვასვენებთ. ეს სულ ცოტა ხანში მოხდება. მე აქ რა მისიითაც ჩამოვედი, ყველამ კარგად იცით. ბევრი მირჩევდა რომ პოლიტიკაშიო ნუ შეხვალო, იმიტომ რომ ბინძური საქმეაო ესო და იცით რა მე ვერ დავეთანხმები ამისთანა მოსაზრებას. ჯერ ბოდის ვიხდი რომ ამისთანა სუფთა გადაცემაში ამ სიტყვას ხმარობ, მაგრამ ნებისმიერი სფერო შეიძლება დაბინძურდეს თუ იქ ბინძური სულის ადამიანები მოღვაწეობენ. ამიტომ მე ვთვლი რომ პოლიტიკა არ არის ბინძური. უბრალოდ შეიძლება არასწორი ადამიანები მოღვაწეობენ ამ დარგში და ხალხს ასე ეჩვენება რომ ასეთია. მე აუცილებლად მოვალ პოლიტიკაში დღეიდან ანუ მოსული ვარ და მთავარ სათქმელს ჩემს საყვარელ ხალხს ხვალ 27 სექტემბერს ვამცნობ. რა თქმა უნდა, ამ სიტყვამდე იქნება პირველ რიგში მოფერება ჩემი შემოქმედებით, ანუ ჩემი შემოქმედებით მოგეფერებით და შემდეგ მთავარ სათქმელსაც ვიტყვი. იმედი მაქვს, რომ ჩვენ ერთმანეთს გავუგებთ, ჩვენი ქვეყნისა და ღმერთისა და ჩვენი საერთოდ მომავლის სიყვარულის გამო. ბატონო ნიკო, აი თქვენმა ნათქვამმა გარკვეულად კიდევაც დამაფიქრა და თან გამახარა კიდეც და რატო ეხლა პატივცემულო ტელემაყურებლებო. ესეთი აზრია შექმნილი რატომღაც მართლმადიდებლებს უქმნიან ესეთ აზრს, რომ თითქოს თუ ხარ ქრისტიანი, მართლმადიდებელი, მარხულობ, ლოცულობ, კეთილსაქმეებს აკეთებ, რა გინდა პოლიტიკაში? რა გინდა ხელისუფლებაში? დაეტიე შენთვის შენ ოჯახს მიხედე, გლეხი ხარ მარგლე, ხანა ვენახი გასხალი, ხელოვანი ხარ იმღერე, იცეკვე, რა ფილმებსაც ესე ვთქვათ მიგიწვევენ, ისი თამაშე. მოკლედ სულ სხვის დუდუგზე დაკვრა უწევთ, ასე ვთქვათ, ნიჭიერ ხალხს, ტალანტიანს, ღმერთისგან დიდრებს სულიერად. მე კი გეტყოდით, ჩემო ძმებო და დებო. ბატონი ნიკოს ამ ნათქვამმა კიდევ ერთხელ შემახსენა მეც და ამისთვის დიდ მადლობას გიძღვნით თქვენ და მინდა მეც პირადად თქვენ შეგახსენოთ, მეგობრებო,
ქართველებო, ვისაც გული გიძგერთ ერის სიყვარულისთვის, გიყვართ უფალი ჩვენ იესო ქრისტე, ძალიან გთხოვთ, გამოფხიზლდით, ამოუდექით მხარში ერთმანეთს, სადაც დაინახავთ ნიჭიერ ქართველს, კი არ გათელოთ, არამედ პირიქით წინსვლისთვის მოეხმარეთ და დავირაზმოთ ერთად და ვაკეთოთ ის საქმე, რითაც ჩვენი ერი აყვავდება და ფეხზე დადგება და წინსვლა ექნება სულიერის, მატერიალურიც. რა უნდა გვჭირდეს ჩვენ ბატონო ნიკო, ვინმე სამათხოვრო, ვინმე დასაცინი, ღვთისმშობლის წილხვედრი ერი ვართ ხალხო, არ დაგავიწყდეთ. ჩვენ მოცემული გვაქვს ეს ამხელა დიდი ტალანტი, ეს ამხელა დიდი უფლება მოსილება, რომ გავახაროთ უფალი და მართლაც პირველთა რიგებში ვიყოთ ქვეყანაზე არა? ეს არ არის აუცილებელი, მხოლოდ სპორტში ვიყოთ ხოლმე პირველები, ზოგიერთ სახეობაში. შეგვიძლია ძალიან ბევრ რამეში ვიპირველოთ, იმიტომ რომ ღვთისმშობელია თვითონ უმაღლესი ქერუბიმთა, უმაღლესი სერაბიმთა, ყველა მთავარანგელოსთა, ანგელოსთა, ყველა ადამიანზე უმაღლესი და განა მის წილხვედრი ერის შვილებს არ აქვთ მიცემული უფლება იყვნენ ძლიერნი სულითა და ხორცით. და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო ნიკო, რომ თქვენ ავლენთ აი ამ პრინციპს, ამ გზას სახავთ და ჩვენ პირადად გვიგულეთ თქვენს გვერდით. ღვთის მადლით. იცით რა, სხვა გზა საქართველოს აღარ დარჩა. მხოლოდ და მხოლოდ ღმერთთან სიახლოვე, ერთმანეთსადმი განუზომელი სიყვარული, აუწონელი სიყვარული, მოფერება ერთმანეთში მხოლოდ და მხოლოდ კარგის ძებნა, იმიტომ ცუდის ძებნა ნებისმიერ ადამიანში უფრო ადვილია, უფრო ჩანს თითქოს, აი ამ თვალით უყურებენ, ეს უნდა დავივიწყოთ საერთოდ, მხოლოდ და მხოლოდ სიყვარულით. ერთობა თუ გვინდა, ერთ მუშტად უნდა შევიკრათ, აი სწორედ ამ 4 რამით. მაშინ ქვეყანა ფეხზე დადგება. ჩვენი ქვეყანა ჩვენ თვითონ გვეკუთვნოდეს უნდა და ჩვენ უნდა საქართველოს მოსახლეობა უნდა იყოს მმართველი სახელმწიფოსი და არა ვინმე. ვინც იქნება სახელმწიფოს სათავეში, მე ვიქნები თუ ვინ იქნება, ხალხის ნების აღსრულებელი უნდა იყოს. ანუ ეხლა ყველაფერი არის პირიქით. ხალხი დამონებული ყავთ და თვითონ ხელისუფლება ბატონობს ხალხზე. ანუ კონსტიტუციაც ასეთია. ანუ ეხლა მე არ მინდა დაწვრილებით სხვა მთლიანობაში შევეხო ჩემს გეგმებს, რა თქმა უნდა, გვაქვს ჩვენ სამუშაო პროგრამა, გუნდიც ყავს სხვათა შორის და ამ თავითვე მინდა გავაფრთხილო სულ ყველა, რომ არც ერთ პოლიტიკოსთან, არც ერთ პოლიტიკურ პარტიასთან, არც ერთ პიროვნებასთან, რომელიც ოდესმე კავშირში იყო დღევანდელ პოლიტიკურ ელიტასთან, არც გავეკარები და არც გვერდში გავეკარებ. მხოლოდ და მხოლოდ ხალხი. საქართველოს მოსახლეობა. აი ის არის ჩემი სწორება, ღმერთი და ხალხი. ბატონო ნიკო, ხა გისმენთ ბატონ დავითს და თქვენს და არ შემიძლია არ ჩაგეკითხოთ ასე ვთქვათ. თქვენის ნებართვით. მოდით უფრო იქნებ განვრცოთ ტელემაყურებელს გარკვეული ასპექტები ამ წამოყენებული თეზისებისა, რაც ახლა დავითმაც გააჟღერა, თქვენც დაეთანხმეთ, შეაზავეთ ერთმანეთში, მე ვეცდები რომ უფრო არგუმენტირებული პოზიცია წარმოგაჩენინოთ თქვენს და დავითსაც, ესე იგი რომ უნდა დავიც ახლა რელიგიური კუთხით გაძლევით მეტი ესმის ჩემზე, თქვენ უფრო საზოგადო კუთხით, მე როგორც ფიზიკოსი და ესეთი სამეცნიერო წრის წარმომადგენელი მაინც უფრო მეტ არგუმენტებს მოვითხოვ ორივეს გარს. ხომ დამეთანხმებთ რომ შინაურ გარემოში ვქნათ და გისმენთ რაღაც თქმა გინდა. ხო, ნუ პლაზდამს ვამზადებდი ამისთვის. ჩამოთვლილი იყო 4 გარკვეული ესე იგი ასე ვთქვათ თეზისი რომ რას უნდა იმყარებოდეს სოციალური ცხოვრება ქვეყანაში, ნებისმიერ ქვეყანაში, არა მარტო საქართველოში, ხო? თქვენ ეს ბრძანეთ ამ წოდას. მე ყოველთვის ჩემ გადაცემებში ბოლოს 2 წლის განმავლობაში და დავითიც და ყველა კეთილად მორწმუნე ადამიანი და თქვენ რა თქმა უნდა ამ რიგებში ხართ ერთ-ერთი არა მარტივი და არა ესე იგი ასე ვთქვათ საკმაოდ ისეთი დონის მორწმუნე მზანდებით, მაღალი დონის მორწმუნე პოზიციამ ესე იგი შეფასებისთვის, იმიტომ რომ ვერ მოვიფიქრე სხვა სიტყვა, მინდა გითხოთ ესეთი რამ.
ერთადერთი ნორმალური ხელისუფლება, ასე ვთქვათ, რომელიც ხალხზე ზრუნავდა და ეხლაც კი მახსოვს ის ტერმინი, როდესაც პურის ფასის გაძვირებაზე ბატონ ზვიაც ცხოვრებულს ედავებოდნენ, მე ეკონომიკა კი არ მინდა ხალხისთვისო, ხალხი კი არ მინდა ეკონომიკისთვისო, ეკონომიკა მინდა ხალხისთვისო, ამიტომაც არ ვაძვირებ პურის ფასო. იქ ედავებოდნენ გარკვეულ პრინციპებზე, რომ აი ეკონომიკა ასე არ ხდება, ისე არ ხდება. მაშინ მე გარკვეული მქონდა მთავრობასთან შეხება ძველ მთავრობასთან, ვიცოდი ეს პურის ფასი საიდან წარმოიქმნება და საკმაოდ გამართლებული იყო ეკონომიკურადაც. ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი ლეიტმოტივი და თქვენ საზალებით ტელევიზიაც, ალბათ მოგისმენთ ამერიკაშიც, ჩვენ სულ ლაპარაკობთ, რომ ეს არის მამა გაბრიელის ტელევიზია და მამა გაბრიელის ლოცვა კურთხევით, რა თქმა უნდა, უფლისნებით არის ეს ტელევიზია. აი ამ მიმართებით თქვენი მოღვაწეობის ისეთი ასპექტებში, როგორ წარმოგიდგენიათ აი რა კუთხით უყურებთ მამა გაბრიელის ფენობა, ასე ვთქვათ, მის პიროვნებას, მის ღვაწს საქართველოსადმი და რა ხსმენიათ მის შესახებ და კიდევ აი თქვენი საზოგადო მოღვაწეობის მომავალში ასპექტში როგორ გაითვალისწინებთ მის დანატოვარ, ასე ვთქვათ, ეს იქნება წინასწარმეტყველებები, ამ სიტყვით სულ მნიშვნელობთ, რომ ის მინდანი და წინასწარმეტყველიც იყო და ასევე რჩევებს. აი მე მინდოდა კიდევ სანამ ბოლოს კი ვიტყოდი დასკვნით ნაწილს ჩემი კითხვის არ მომართვისა, თქვენამი მინდოდა ხაზი გამისვა, რომ ჩემი აზრით თუ ეთანხმებით თქვენ ამას, არაფერი დედამიწაზე და სამყაროში არ ხდება უფლის დაშვებით, ნებით ან განგების გარეშე. და ამ თემაზე ჩვენი გადაცემებში შესანიშნავად აქვს დათოს ეს გაშიფრული მამა გაბრიელის სიტყვებით. ბატონიკო, ქართული მაყურებელი აი ამას ელოდება. ეს არის ნამდვილი საფუძველი ყოველგვარი პოლიტიკისა, ყოველგვარი საზოგადოებრივი მოღვაწეობისა, ყოველგვარი სიყვარულისა. ღმერთი სიყვარული არისო მამა გაბრიელის გულზე ეკიდა და სიყვარულზე მეტიაო. აი ძალიან თოთ მაყურებელს თქვენი ვაგეთან გააგონეთ რას მეკავთ ამ შესახებ. ეს კითხვა გავაძლიერო, ეს კითხვა დაუშვა და რა ვთქვა, იცით, რომ აი მამა გაბრიელმა, წმინდა მამამ, ძალიან ერთ-ერთი ესეთი საოცარი ფრაზა, ბევრ სხვა საოცარ ფრაზებთან ერთად, რომ საქართველოსო მანამდე არაფერი ეშველება, აი ამ წიგნში წერია ეს მამა გაბრიელის ამ წიგნში, საქართველოს მანამდე არაფერი ეშველება, სანამ ცხებული მართლმადიდებელი მეფე არ ეყოლებაო. აქედან გამომდინარე, ჩემი კითხვის არსის შემდეგშია. ნებისმიერ პოლიტიკოს თუ მომავალში მომსვლელს პოლიტიკაში, ეს სხვა იქნება, თქვენ იქნებით ბატონო ნიკო თუ ნებისმიერი, ეკნება თუ არა გათვალისწინებული ეს სიტყვები, რომ თუ მაინც არაფერი ეშველება საქართველოს მეფის გარეშე, ხომ არ უნდა იყოს ჩვენი მოსვლა, ჩვენი ქმედება, ყოველივე ჩვენი ნაბიჯი შემთხვევით ტახტის შესამზადებელი. და დავზენ რას? გაბრიელმა ესეც თქვა, მამა გაბრიელმა, რომ მოუმზადეთ ტახტი მეფესო. და ალბათ ეს არ ნიშნავს ბრილიანტებით მოჭედილ სკამს, ეს ნიშნავს ალბათ თქვენთვის და ჩვენთვის ამ საყვარელი ქართველი ერის შემზადებას განათლებით, სულიერებით, ყველანაირად ესე რომ. ერთს დავამატებდი ჩემოდავით ბატონიკო, აი სამ თქვენ გვიპასუხებდეთ, თქვენ ახსენეთო პოლიტიკა, სიტყვა მოიხმარეთო, არ მინდაო ამ ტელევიზიაში აღარ გავიმეორებ, ასეთი ხალხის ქმედებით ხდება ამჟამად. მამა გაბრიელმა თქვა, მაშინ რა საჭირო იყო თამარ მეფე, დავით აღმაშენებელმა მას ამოუთხაროთ ისინი საფლავი და თუ მეფე არ უნდაო. ისინი ხო წმინდანები იყვნენ, ისინი პოლიტიკოსები იყვნენ, მსოფლიოს აზანზარებდნენ. როგორ ეს წინასწარმეტყველება არ ვიცი ჩვენ დავით რომ 4 მეფე ანტიქრისტეც უნდა წორწოდესო მის წინაშეო. ბატონიკო, ახლა თქვენს პასუხს ველოდებით. მე ახლა დავიწყე წაკითხვა აი ამ წიგნისა მამა გაბრიელზე. ამერიკაში დავიწყე წაკითხვა და ჯერ ბოლომდე არ ჩავსულ ვარ. ბოლომდე არც ჩვენ წავიგეთ. უფრო მიტაცებს თქვენი გადაცემები, იმიტომ ძალიან კარგად ხსნით და თან ხმითაც გავხართ და თქვენი ხმა წააგავს მამა გაბრიელის ხმას და უფრო მიმზიდველს ხდის კიდევ ეს თქვენი გადმოცემა. რა თქმა უნდა, პოლიტიკა პრინციპში ახლა რა არის პოლიტიკა, ჯერ ამაზე ვილაპარაკოთ, ხო? რას ნიშნავს პოლიტიკა? მე ამას უდიდეს მნიშვნელობას არ ვანიჭებ ამ სიტყვას, იმიტომ რომ პოლიტიკა, გინდა პოლიტიკა დაარქვი, რაც გინდა დაარქვი, თავარი არის რომ ხალხისთვის უნდა ზრუნავდეს ხელისუფალი. ხალხზე უნდა იყოს ორიენტირებული
და თავისი ქვეყნის მომავალს უნდა აწყობდეს ისე სოფლიოში სხვა ქვეყნებთან მიმართებაში, რომ თავის ქვეყანა, თავის სამშობლო არ დაიჩაგროს. გეთანხმებით. მხოლოდ აქედან უნდა იყოს ყველაფერი საწყისი ბედნიერებისა ქვეყნისა. ამაზე უნდა იყოს აგებული. რა თქმა უნდა, ეხლა წეგან თქვენ რომ ბრძანეთ, რომ მეფეზე ლაპარაკობს წმინდა გაბრიელი და იქნება ეს გზის გაწმენდა იყოსო ღმერთმაქნას რომ ეს ასე იყოს და ყოველ შემთხვევისათვის ჩვენ ამას ვეცდებით. მაგრამ არ მინდა ეხლა ხალხმა ესე გაიგოს, რომ ნიკო პოლიტიკაში შემოდის, რომ მეფეს ტახტს უმზადებს. ეს თვითონ ღმერთმა იცის და ღმერთივე გააკეთებს, თავად მამა გაბრიელი ამბობს ამას, ხო? ღმერთი მოავლენს თვითონ მოულოდნელად მომავალ მეფესო. მას კი, მაგრამ ჩვენ ხომ უნდა ვაკეთოთ ის, რომ აი ვაკეთებთ. გზა გაუყავთ. აი ვაკეთებთ უკვე. ხალხის მოგზადებოდათ კი პასუხი. თქვენც აკეთებთ და ჩვენც ვაკეთებთ. ძვირფასდელი მაყურებელო, და ხალხიც გააკეთებს. რეკლამაზე უნდა გავიდეთ და გავაგრძელებთ აი ამ საინტერესო ესე იგი ნოტაზე ასე ვთქვათ ამ ჩვენ გადაცემას.